მერე და ჩამოდგე. დაიწყე მერე. გულო, ოცნებას მალავ, ცაო ლურჯდება ზოგი. ბაჟი, დაიცა ქალა, ქალი დაგიბრმეს თოვლი. ამაზე ბებია ჩემი იყო და დაგემსავს თვალებიო. ემბიჩე. ქსანზე დარაგვზე ისე ვყვავიან, ხო და ბუნები თავთუხებისა, შენი ტუჩები ისე ტკბილია, როგორც ბადაგი დადუღებისას. ზურიკელა ბიჭო! კაი გამარჯობა თქვენი. კაი გამარჯობა, მაღნებო თქვენი. ზურიკელა ბიჭო, არ ეშობი კიდე ამ ლექსების წერა შენ? საგამოწმოდ ვემზადები, ილარიონ ბიძია. ო, ხედავ კარგად ემზადები. როგორ მიდის მერე თქვენი საქმე? ერთადერთი გამოცდა გადავრჩა ილარიონ ბიძია ჩასაბარებელი და სულ ეგაა. ერთი კი არა, ჩემო ზურიკელა. ახლა იწყება ცხოვრება, აბა. ეგერე იმ წისქვილს ხომ ხედავთ? კი, ილარიონ ბიძია, ვხედავ. იქ ერთი რულო გავიყვანეთ. დოლაბი არ დატრიალდა. მერე? წავიარე. მერე მეორეც მივაშველეთ და როგორ დატრიალდა თუ იცი? რაფერ? ქვაბს და არის. ასეა ადამიანიც. აგერ ეს ომიც ხალხის ერთიანობამ მოიგო, აბა. თქვენც ერთად უნდა იყოთ. ორი უფრო ძლიერია, უფრო ყოჩაღია, უფრო წარმატებულია. ერთმანეთს უნდა მოუფრთხილდეთ. გიყვარდეთ ერთმანეთი. აბა როგორ? მაგრამ აიხსოვეთ ბიძიკოებო, ქალაქმა სოფლის დავიწყება იცის, მე გამიგე? მერი მიდიხარ შენ წელს ქალაქში? არა, ილარიონ ბიძია, წელს არა. ო, და ეს კარგია. ეგ აბდალა ბიჭი რო წავა, კი დაგვიბრუნდება ისე უკან, არ დაგვეკარგება მაშინ. აბა დავიწყებს ილარიონ ბიძია. თქვენ იცით ბავშვებო, აბა ღმერთმა ხელი მოგიმართოთ. კარგად იყავით. კარგად იყავით ილარიონ ბიძია.